კონტროლის პალატა ნაციონალური მოძრაობის წევრს კანონის დარღვევაში ადანაშაულებს. საქმე ეხება აღდგომის დღესასწაულზე მოსახლეობისთვის თითო ცხვრისა და 20 ლიტრი ღვინის დარიგებას. ამის შესახებ მეცხრე არხი ჯერ კიდევ ერთი თვის წინ გიყვებოდათ. კონტროლის პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა კახა ბარათაშვილმა ორგანული კანონით დადგენილი შეზღუდვების გვერდის ავლით პარტიის სასარგებლოდ 7920 ლარის უკანონო შემოწირულობა განახორციელა. გავრცელებული ინფორმაციით საჩუქრები მოსახლეობას არა საკრებულოს წევრმა, არამედ რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ კახა ბარათაშვილმა დაურიგა, რომელიც არის პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი.